სტალინისა და ტროცკის დაპირისპირებაში რომ გაემარჯვა ტროცკს, დღეს ერთ ადამიანს ვერ ნახავდით, რომელიც სტალინზე დადებითად ისაუბრებდა. ღარიბაშვილსა და ყობახიძეს შორის რომ გაემარჯვა ღარიბაშვილს, ყობახიძეზე მაშინვე დაიწყებდნენ საუბარს, რომ ირაკლი ყობახიძე ებრძოდა ბიძინა ივანიშვილის მიერ მონაპოვარს 2012 წელს და მასთან ერთად რომ ირაკლი ღარიბაშვილი იბრძოდა და მაშინ ირაკლი ყობახიძე, შალვა პაპუაშვილი, მამუკა მდინარაძე და მათთან შემოკრებილი სხვა დანარჩენი პოლიტიკოსები იყვნენ სხვადასხვა NGO სექტორში, არასამთავრობო ორგანიზაციებში და მათი რიგებიდან ვიღაცები სოროსის ფონდის ბენეფიციარებიც კი იყვნენ. დაიწყებდა საზოგადოება იმაზე საუბარს, რომ მაშინ, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი ებრძოდა პირსისხლიან ნაცებს, ირაკლი ყობახიძე 2014 წელს ირაკლი ღარიბაშვილის მიერ გაწყობილ სუფრაზე მოვიდა და თამადობა ისე მიისაკუთრა, რომ არც კი უკითხავს არავისთვის. დღეს რატომღაც ირაკლი ღარიბაშვილზე არავინ არ საუბრობს და მას მისი გუნდის ერთგული მხარდამჭერები არც კი იცავენ. არც ის პროპაგანდისტები იცავენ, რომლებიც ხშირად გამოირჩევიან ხოლმე ქართული ოცნებისათვის ერთი ადგილის ლოკვით. მაგალითად, შალვა რამიშვილი, ლალი მოროშკინა, თემურ თათარაშვილი და სხვანი სხვადასხვა პროფესიისა თუ სხვადასხვა გაქანებისა და გამოქანების პერსონები. დღეს ირაკლი ღარიბაშვილს საკუთარი ოჯახის წევრებიც კი აღარ გულშემატკივრობენ. ეს არის რუსული პოლიტიკური მოცემულობა და ის წესრიგი, სადაც დამარცხებულებს არავინ არ აღიარებს. საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ყველგან სადაც არის რუსული გავლენა, პატივსცემენ ძლიერს, პატივსცემენ გამარჯვებულს და არავის არ აინტერესებს დამარცხებული და სუსტი. აი ასე იყო 20-იან წლებში საბჭოთა კავშირში, ასე იყო 90-იანებში, როდესაც 90-ზე მეტმა პროცენტმა მხარი დაუჭირა 91 წელს ზვიად გამსახურდიას, მაგრამ 9 თვეში დაამხეს და ასევე 97%-ით პრეზიდენტი გახდა ედუარდ შევარდნაძე. ეს ხდება იმ საზოგადოებაში, რომელიც ნაკლებად იგულისხმება, რომ არის საზოგადოება. ეს არის ბრბო, სადაც ერთ დღეს გაგაღმერთებენ და მეორე დღეს ეშმაკად გაქცევენ. აი ასე ქვეყანაში, სადაც ირაკლი ღარიბაშვილმა იბრძოლა 2012 წელს, ირაკლი ყობახიძე და მისი კლანი მოაჯდა მმართველობას და ირაკლი ღარიბაშვილს მოუწევს ციხეში ჩაჯდომა სავარაუდოდ, მე სულ არ მენაღვლება ჩემთვის. აი ეს ორივე მხარე არის მტერი, ამ ქვეყნის დაუძინებელი მტრები არიან, მაგრამ ერთი რიგითი ქოცის გადამოსახედიდან რომ შეხედოს რიგითმა ქოცმა, როგორ მოეწონება ის მოცემულობა, რომ 2012 წელს ირაკლი ყობახიძის სახელი და გვარიც კი არავინ არ იცოდა. არათუ შალვა პაპუაშვილის, მამუკა მდინარაძის, რომელიც ვანო მერაბიშვილის ბიძის პირადი ადვოკატი იყო. გააჭანჭყარეთ ტვინი და ბევრ ამას მიხვდებით. თუ რას გიმზადებ თქვენი პარტია და ერთ დროს სუპერმინისტრად გამოცხადებულ გახარიას რა გაუკეთეს. ირაკლი ღარიბაშვილს რა მოელის. და ყველა იმ ადამიანს, ვინც ემსახურება ერთ დღეს ბელადს და ბელადი როცა მოისურვებს, ამა თუ იმ ადამიანს გადმოაგდებს იმ ანგელოზებით, რომელიც თავის დროზე 60-დან მერთმა გადმოაგდო, იმისათვის რომ თავის თავზე უფრო მეტი აიღო. საინტერესოა მომავალში ვინ იქნება. შემდეგი თქვენ ისტორიას წერენ გამარჯვებულები, ისტორია გამარჯვებულებას გვაჩვენებს იმ ადამიანებს, რომლებიც არიან უფროსები, აი ამ ისტორიკოსების. და ძლიერებადაც გვაჩვენებს და მართლებადაც გვაჩვენებს იმ ადამიანებს, რომელმაც კონკრეტულ მომენტში გაიმარჯვეს თავის ოპონენტებს. და თუ დღეს ირაკლი ყობახიძე არის მბრძანებელი თავისი ქვეშემდგომების მილიცია, პოლიცია, უშიშროება, პროკურატურა და სხვა უწყებები, ნუ გონიათ, რომ ის მართლა მართალია. უბრალოდ მას შემთხვევით ფობის პრინციპით ხელში ჩაუვარდა ძალაუფლება, რომელთაც ძალადობს არა მარტო ოპოზიციის გარკვეულ ნაწილზე, ასევე ძალადობს ქართულ ოცნებაში პირველი თაობის ქოცებზე. და ისტორია მეორდება ზუსტად 1 საუკუნის წინ, საბჭოთა კავშირში პირველი თაობის ბოლშევიკებს ასამართლებდნენ მეორე თაობის ბოლშევიკები. დღესაც იგივე სიტუაციაა. პირველი თაობის ქოცებს, რომლებმაც ხელისუფლებაში მოსვლას ჩაუყარეს საფუძველი, ასამართლებენ NGO-შნიკი ქოცები.